სტუდია აია წარმოგიდგენთ ახალგაზრდა კომპოზიტორს და შემსრულებელს ლევან ბევიშვილს. ეს ალბომი ჩაწერილი 1992 წლის აპრილში გოჩა ლომთაძის და გუტა სვანიძის დახმარებით. მუსიკის შულერებს ანუ თაღლითებს შეგახსენებთ, რომ ალბომის საავტორო უფლება აქვს მხოლოდ სტუდია აიას. მას ასე ახალგაზრდა მომღერალი და კომპოზიტორი ლევან ბევიშვილი. მოგიტანე ვარლების დონა ჩემი შეხვედრა ძლიერ ნადია როცა ვარდე კილას მარხევ შენ მირი მირი ცხები როცა იგიხდება ჩიტები We'll be right back.